შემოგვიერთდა საბურთალოს პანთეონზე მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან მათეშვილი. დაგულოცეთ მამაო. მე დაგულოცეთ. დილომშთებს გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. გილოცავთ. Და ვატლობა დიდი ჩვენთან მობრძანებისთვის. ქრისტიანული სიყვარული, ეს არის ჩვენი საუბრის თემა. თემა არის საკმაოდ ვრცელი, ვინაიდან სწორედ ამ თემის, ანუ სიყვარულის გარშემო ტრიალებს ჩვენი რელიგია, ის წარმოადგენს ღერც, ვინაიდან ღმერთი სიყვარული არს, ეს ვიცით. სახარება გვასწავლის ძალიან მოკლე გზას მარადიული ცხოვრებისკენ, ეს არის სიყვარული ღვთისა და სიყვარული მოყვასისა. მაგრამ აღმოჩნდება ხოლმე, რომ ჩვენთვის ადამიანებისთვის ეს თითქოს ისეთი მარტივი ფორმულა არის ძალიან ძნელი. ჩვენ დღეს გსურს ვისაუბროთ იმაზე, თუ რატომ გვაკლია ეს ნიჭი, სიყვარულის ნიჭი და რითი მიიღწევა ქრისტიანული სიყვარული. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კი, ძალიან ცელი თემა არის, ნამდვილად სიყვარულის თემა. კი, ძალიან მარტივი გზა არის, კი, მაგრამ ჩვენ ქრისტიანები ძალიან ცუდ დღეში ვართ. და რატომ? იმიტომ რომ ეს მარტივი მცნება, სიყვარულის მცნება და სიყვარულის მცნება არის მთავარი, რაც იქადაგა ახალ აღთქმაში ქრისტიანობა, ერთა სიყვარული მოგვიტანა და დაგვიდო მცნებად კიდეც, ხო, ღმერთის სიყვარული ერთი სხვრივ და მეორე სხვრივ ადამიანის სიყვარული. მარტივია, ძალიან მარტივია, გიყვარდეს, ხო, რა პრობლემა არის, ხო, მაგრამ ამ სიყვარულს მთელი რიგი ბარიერები ეღობება, ჩვენ მთელი დაცემული ბუნება ეღობება სამწუხაროდ, თუმცა თანამედროვე ადამიანი და მე ვიტყოდი არა მარტო თანამედროვე ადამიანი სამწუხაროდ სიყვარულს ყველაფერს უწოდებს. სიყვარულს გადა ყველაფერი შეიძლება ითქვას მოინათლოს სიყვარულად, მაგრამ მთელი ბედურება სწორედ ის არის თანამედროვე ადამიანისა, რომ აი ამ დეფინიციების აღრევით ჩვენ ფაქტობრივად დაკარგულები ვართ, აღრეულები ვართ აი ამ დროსა და სივრცეში და უკვე ვეღარ გავგვია თუ რა არის სიყვარული. და ამდროს რას ვთავაზობს მაცხოვარი და რატო ვართ ქრისტიანები ზოგადად რთულ მდგომარეობაში, ესაა ძალიან საინტერესო. იმიტომ ვართ რთულ მდგომარეობაში, რომ ყველა მცნება აბსოლუტურად, ეს ძველი აღმცნებები აღმცნება იქნება თუ ახალი აღმცნება იქნება, ერთიანდება აი ამ სიყვარულში. და ნებისმიერი ცოდვაც არის, თუნდაც აღმცნები და რო ავიღოთ, ნებისმიერი შეცოდება არის სიყვარულის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯები. სიყვარულის მოკვლის მცდელობა შეიძლება ითქვას ჩვენი ქმედებები და აქედან გამომდინარე უსიყვარულობა თურმე არის, თუ კი თავი არის სათავე სიყვარულის ღმერთი და თავად სიყვარული არის. უსიყვარულობა არის, მისი ანტიპოდური მდგომარეობა არის და შესაბამისად აი ეს ორი, ესე ვთქვათ, დაპირისპირებული ერთმანეთთან, ესე ვთქვათ, რადიკალურად განსხვავებული მდგომარეობა ადამიანისა სწორედ არის სარბიელი ნებისმიერი ქრისტიანისა. ნუ შეხოშ ქრისტიანს ლაპარაკობს, საუბრო ქრისტიანებზე საუბრობს ხადია, რომელიც გადის მის გულზე და მის სულზე გადის. ეს არის ჩვენი ქრისტიანების არეალი, საბძოლო არეალი, რომ გავხდეთ უკეთესნი, მოვიპოვოთ სიყვარული. როგორ მოვიპოვოთ სიყვარული? და სიყვარული საერთოდ სადამდე შეიძლება ადამიანის სიყვარული, ნუ ღმერთის სიყვარული უსაზღვრო გასაგები, მაგრამ ადამიანის სიყვარული სადამდე შეიძლება? ესეც ძალიან საინტერესო ერთი სხვი. ან რამდენი ადამიანის სიყვარული შეიძლება? აქაც ძალიან ცუდღეში ვართ ქრისტიანები. ყველა უნდა გიყვარდეს. რასთან არა? ყველა უნდა გიყვარდეს. ამ ხოლმე ოჯახის წევრები და ახლობლები. ხო, და ყველა ხო უნდა გიყვარდეს და სადამდე უნდა გიყვარდეს ეს ყველა ხო, ეს ხო შეიძლება დადგინდეს და არა. არა, გასაგები, მაგრამ საკუთარი სიყვარული აქამდე გიყვარდეს და აქამდე ხო არ არის აქაც ზომები? აქაც საზღვარი არა გვაქვს. ამიტომ რთული მდგომარეობა ქრისტიანებს ამაში მდგომარეობს, რომ მე ამას ხშირად ვიძახი ხოლმე, ამას საუბრობ ხოლმე, ხშირად ვიხადაგება იქნება თუ ადამიანთან ურთიერთობისას, რომ შეიძლება ადამიანი იყოს კარგი მუსლიმი, კარგი ნებისმიერი სარწმუნოების მიმდევარი, კარგი, მაგრამ კარგი ქრისტიანი, კარგი მართლმადებელი არ შეიძლება არსებობდეს ბუნებაში. და რატო? იმიტომ რომ თუ კი ჩვენი სარწმუნოება ექნებოდა მარტო რაღაცა ცნებების, რაღაცა ჩამონათვალის ან რაღაცა ინსტრუქციების, რაღაცა კრებული, თუნდაც ზნეობრივი კანონების კრებული თუნდაც, ამისი შესრულება კი შეიძლება რთული ყოფილიყოს, მაგრამ შესაძლებელია რადგან. ამას გავაკეთებ, ამას გავაკეთებ, იმას გავაკეთებ და მე უფრო, ნუ, თვლი რომ მე რჯულს ვასრულებ. ისე როგორც ძველი ახმის პერიოდში, რომ მოსამზადებელი პერიოდი იყო, გახსოვთ რა სახარები და თუნდაც ფარისელების მდგომარეობა, მე კვირაში ერთხელ მაყურებელი 100% ვიხდი, ანუ და ვიხდი მართალი ვარ, ღმერთო, კიდე და ამნაირიერება რა, როგორც ის მეზვერეა რა, არა? ანუ ის ასრულებს ჯულს ფარისეველი. ისმით, ამიტომ კარგი ფარისეველია, კარგი ძველი ახმისია.
ძმელი ახლოს მიმდევარი არის. არა, ხო, იმის ის თქვა მინდა რომ შეიძლება ყველა რელიგიის წარმომადგენელი იყოს იდეალური, კარგი, სანიმუშო, ამის მიღწევა შესაძლებელია, მაგრამ კარგი ქრისტიანი რო გახდე, შეუძლებელი და რატომ არის შეუძლებელი? იმიტომ რომ აი ესე იგი ასე თქვი თავში, ხო, რომ გიყვარდეს შენი მოყვასი არ არის განსაკუთრებული, სადამდე უნდა მიყვარდეს. ან თუ აქამდე მიყვარს, იმის იქ აღარ შეიძლება მიყვარდეს და თუ ეს უსასრულო პროცესი არის, მე როგორ შემიძლია ახლა და ამ თავს თქვა რომ მე ახლა ჯულს ვასრულებ 10-იანს. ვერ ვიტყვი ამას. თუ ეს პროცესი არის, დაუსრულებელი გზა არის. ანუ რა შეიძლება რომ სრულყოფამდე მიხვიდე და თქვა რომ მე მივედი სრულყოფამდე და უკვე მე საკმარისად მიყვარს დედა, თუნდაც შვილი, მეუღლე, მეგობრები, უცნობები, ხო? მაშინ ეს უკვე შეცდომა არის. არ შეიძლება რომ ქრისტიანს უყვარდეს საკმარისად. იმიტომ ეს უსასრულო დაუსრულებელი და ამავდროულად საინტერესო პროცესი. მაგრამ ნუ აი ამ ჩვენს აი ამ სრულას ქრისტიანებსაც ვინც შედგომია ამ გზას ასპონდეს ცხადია ეს საკუთარი არჩევანია თან გააზრებული არჩევანი უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში ამას ეხებობა წინ როგორც მოგახსენეთ ასევე თავში ჩვენი დაცემული ბუნება და დაცემული ბუნების რომელი გამოვლინება განსაკუთრებით ანუ რა უშლი სიყვარულის ხელს ეგოისტობა ალბათ ამ პარტავნება აი თავარი წერი ჩვენი სიყვარულისა არის ეგოიზმი ეგოცენტრულობა იმიტომ რომ როგორც კი ჩემი ინტერესები და ჩემი სურვილები არის წამოწეული და ამის რეალიზება არის სამყაროში, იქ სიყვარულს ადგილი აღარ აქვს. როგორც კი ჩემი ინტერესების გარშემო იწყებენ ადამიანები დალაგებას და ჩემი გადმოსახედიდან ჩემი ქმედებებიდან გამომდინარე, როგორც კი მე და აქედან გამომდინარე დანარჩენები აი ასე განსაზღვრავს ჩემს ცხოვრებას, იქ სიყვარული, რაც უნდა ვიძახ სიტყვები ვერბალურად გავაჟღოთ, მიყვარხარ, მიყვარს, ეს არის თავის მოტყუება არის. იმიტომ რომ სიყვარული რა არის? ქრისტიანული სიყვარული რა არის? ეს ყველა ემოციაც, სიამონეს და ბედნიერების, ასე ვთქვათ, ჰორმონები გამოიყოფა ჩვენში და ადამიანებს, ვთქვათ, თავს ბედნიერად აგზნობს, ეს ძალიან კარგი არის, მაგრამ რეალობა სიყვარული რა არის? ეს არის საკუთარი ინტერესების დათრგუნვა, თავგანწირვა. მიზანმიმართული დათრგუნვა და სხვა ადამიანის სახურება. თავგანწირვა, სხვის შეწირული სახურება მეორე ადამიანისა და აქ სადაა საკუთარი ინტერესები? პირიქით, როცა ადამიანი გიყვარს, მნიშვნელობა არ აქვს ეს ვინ არის, ძოლია, მეგობარია, შენ ინტერესებს თრგუნავ და ჩაგრავ თუგნებავთ და მიზანმიმართულად მეორე ადამიანის ასარგებლოთ. და ნუ პირიქით, თუ იქნება, უკვე იქნება ეგეც, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში სიყვარული რთული არის, იმიტომ რთული, რომ შენი საკუთარი ინტერესების დათრგუნვას მოითხოვს. სხვანაირად არ გამოვა. ამას დიდი სიყვარული არ არსებობს, როგორც მასხური გონება, რომ მეგობრისთვის გაწიოს ადამიანმა თავი და სიცოცხლე კიდე ყოველ დიდი საკუთარი ინტერესი არის, ხო, მართალი არის, რა. და ამისი დათმობა, ამისი გადაწევა და სხვა ადამიანისთვის, ესე ვთქვა, ამისი გაღება მსხვერპლად შეწირო, ეს არის, რა თქმა უნდა, უმაღლესი მსახურება. უმაღლესი სიყვარულია კიდე ეს არის სიყვარული, რაც რა თქმა უნდა ძალიან რთული არის, იმიტომ რომ როგორც თქვენ სწორედ ბძანეთ, ამას ეგუება ჩვენი დიდი მოწინააღმდეგე, ჩვენი ეგოიზმი. აი мама ლევან ამ კუთხით თუ კი შევხედავ თქო აი ქრისტიანობას და ქალსა და მამაკაცს შორის ქორწინების საიდუმლოს ალბათ ყველაზე მაღალ რანგში არის ამ სამყაროში აყვანილი სწორედ ორი ადამიანის ქალისა და მამაკაცის ურთიერთობა რომელიც გვირგვინდება იმ სახურებით რამ სახურებასაც აღასრულებს ეკლესია როცა ორი ადამიანი გადაწყვეტს ერთად ცხოვრებას. ნუ ეს არის ალბათ მოვლენა, რის გამოც უამრავი თქვა საინტერესო რამ შეიძლება გულისხმობ ხელოვნების ნიმუშებს შექმნილა სამყაროში უმღერიან ამ გრძნობას, მაგრამ ეს შეიძლება იყოს გრძნობა რომლის გამოც ორი ადამიანის თქო სიყვარულის გამო დაწყებულა ომებიც და ამას შეწირულა ძალიან ბევრი ადამიანი. მაშინ სადღა არის აქ სიყვარული, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ რა მოაქვს სიყვარულს? მშვიდობა, ბედნიერება და სამოთხე, ხო? კი ბატონო, მართალია. რა რამდენად სწორია ჩვენი გაგება, ასევე დავამატებ უკაცრავად, აი ჩვენ ხშირად ერთნაირი ემოციით შეგვიძლია ვისაუბროთ, გამოვიყენოთ ეს სიტყვა, მაგალითად, ერთნაირად ვთქვათ, რომ მიყვარს მწვადი, მიყვარს ჩემი ძაღლი, მიყვარს ბრენდული სამოსი და მიყვარს ღმერთი, მიყვარს დედა და ასე შემდეგ. ანუ თვითონ სიტყვის არსიც ხშირად არ გვესმის და ესე
გაუცვითეთ თითქოს ეს სიტყვა. ფაქტობრივად ინგლისელებს აქვთ აქ წალგამყოფი და სხვადასხვა სიტყვით აღნიშნავენ სიყვარულს და მოწონებას. ხო, აი ამაზეც რა სიტყვით, ესეც უსვამს თუ არა ჩვენ ზედაპირულ განცდას და წარმოდგენას აი ამ უდიდესი გრძნობის შესახებ. ცი ადამიანებს, საერთოდ ადამიანები ადამიანს უჩვენიათ ყოველში ცხოვრება და უჩვენიათ თავი მოიტყუნ. რაც მიმართებებში. ესეც ერთგვარი კომფორტის შექმნა. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს სწორი ვარიანტია. კაი ვარიანტი, თუცა მეუნებით მიყარხარ, გიყარვარ თუ როგორც არის, თქვა, ხო? მოდის, კაი, ყველაზე კაი ვარიანტი, ეს არის სურვილი, ეს დემონსტრირება. რომ მე მინდა, რომ მიყვარდე შენ. თუნდაც მეორე ადამიანსაც ეუნებით, თუმცა რეალობა შეიძლება არ იყოს ეს. ხო, რა შეიძლება ქორწინებას ეკლესია ამ აქტ სწორი ადამიანის შორის, ქალს და მამაკაცს შორის და თქვა, კავშირს, ხო? უმაღლეს საიდუმლოდ მოიხსენეს პავლემოციკული მაგალითად. ეს არის უდიდესი საიდუმლოდ ადარებს ქრისტეს და თავის ეკლესიის ურთიერთობას. და ამ შემთხვევაში, იმიტომაც არის, თუნდაც არის სეკულარული სამყაროს მიმართ ესე ვთქვათ, აი ქალის და კაცის ურთიერთობა ახლა დისკრიმინაციულად წარმოაჩენს თითქოს ქრისტიანობა ჩაგრავს ქალს და ასე შემდეგ, რომ აი ეს მარილი მოდის, ხო, ნათქვამი პავლემოციკულისა, ეს თუ რა ურთიერთობაა, რომ თავია ქმარი ოჯახისა და ასე შემდეგ, გამოცლილი მარილი კიდე სიყვარული არის. თუ სიყვარულის კონტექსტს გამოვაცლებთ, მაშინ ეს არის, რა თქმა უნდა, კაცი იერარქიული სისტემა, ოჯახი, დიქტატორული სისტემა და დამთავრებულია, თქო, ქალი დისკრიმინირებულია, კაცი უპირესობო მდგომარეობაშია და მეტი არაფერი. მაგრამ როგორ გამოაცლიათ სიყვარულს და სიყვარულზე არის დაფუძნებული და უნდა იყოს დაფუძნებული ოჯახი და ქორწინება, რომელიც უდიდესი საიდუმლოა და ქრისტეს და ეკლესიას შორის ურთიერთობას ადარებს პავლემოციკული და სიყვარული თუ არის, მაშინ და თუ ეს ცოლი და ქმარი ერთ სიცხლ და ხორცად განიხილებიან, ესე ვთქვათ, ხო? როგორ შეიძლება ვინმე იყოს უფროსი, მოდი ესე ვთქვათ, მეორესი, ან ზულდეს, ან ჩაგრავდეს თავისივე სხეულს. ანუ ასე უმაღლეს დონეზე არის შესაძლებელი ადამიანის ხალსა და კაცს შორის ურთიერთობა და შესაძლებამისად, რა თქმა უნდა, ეს სიყვარულის გამოცლილი ეს ურთიერთობა ის გასულ მართლაც და არის და ამ შემთხვევაში ჩვენ მოწმები ვართ ამგვარი ოჯახების ურთიერთობისა, რომელიც ტრაგედიითაც შეიძლება დამთავრდეს, რა თქმა უნდა, ფემიციდის შემთხვევაში უმრავლესობა ჩვენს ქვეყანაში თუნდაც, ხო? მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს არ არის ეს ქრისტიანობა კი არ მიიყვანა, ეს ამეთ უსიყვარულობა მიიყვანა და არაქრისტიანობა მიიყვანა თუ გნებავთ ეს ოჯახები ამ მდგომარეობამდე. თორე ოჯახი არის პატარა ეკლესია შედარებული ასე, ხო? სადაც რომელიც წახშაც გაღმრთობა შესაძლებელი, ცოტა ორი სხეულის, ორი პიროვნების ერთ სივრცეში და ერთ ჰარმონიულ ურთიერთობებში ერთმანეთის ძიების და ერთმანეთის აღმოჩენის თუ გნებავთ და ერთმანეთის სიყვარულის ესე ვთქვათ ფონზე, სწორედ ღმერთის სიყვარულამდე ამაღლების საოცხო და საოცარი არეალი არის ოჯახსკული ხოცხადია, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა, თუ კი ჩვენ ყველა ამ ღირებულებიდან დავრცლით ამ ინსტიტუციას, მაშინ ცხადია მივიღებთ რაღაცა ესეთი არათანაბარ ურთიერთობებს. და შეიძლება ამას ომიც მოყვეს. კი, რა თქმა უნდა. მამა, აი თავად უფალმა მოგცა უდესი მაგალითი ყვარულისა, ვიცით, როდესაც ის განკაცდა, შემდეგ მოინათლა, შემდეგ ჯვარსეცვა და გამოიხსნა კაცობრიობა და ეს იყო მისგან მხოლოდ უდიდესი სიყვარულის გამოვლინება ადამიანის მიმართ, იმ ადამიანის მიმართ, რომელიც რა თქმა უნდა უფლის ამხელა ღვაწლს არ იმსახურებდა და ახლაც უფალი მოწყალია და ჩვენ ჩავდივართ ცოდვებს და ის გვაძლევს შანს სინანულის და მოგვიტევებს ჩვენს ცოდვებს. აქედან გამომდინარე, ჩვენგანაც სიყვარულის გამოვლინება, ქრისტიანული სიყვარულის გამოვლინება არის თუ არა ის, რომ ვემსახუროთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება ამას ჩვენგან არ იმსახურებენ და შეიძლება პირიქით ჩვენგან საპირისპირო გრძნობასაც იმსახურებდნენ, მაგრამ ჩვენგან მაინც სიყვარულია საჭირო. აი ამაზე რას გქვენთ? დიახ, საერთოდ აი ჩვენ თუ მიბაძავთ უფალს, აი თქვენ ძალიან თქვა, არ იმსახურებდა კაცობრიობა და მაინც ასე როგორ მოიქცა, ხო? ან და მეორე მაგალითად, არ იმსახურებს ადამიანი და ჩვენ მაინც მოვექცეთ თუ არა სიყვარული? აი თუ მიუბაძავთ ღვთის განგებულებას ადამიანების მიმართ, როგორ გექცევა ჩვენ უფალი? საერთოდ დღესაც როგორ გექცევა? სამართლიანად გექცევა? არ გექცევა ჩვენ სამართლიანად, ეს ვიცით. ანუ შენ გეკუთვნის, გიწონის ამას ეს ყველაფერს ასწორზე და იმის ღირსად, ანუ იმის საფასუად მოგვაგებს უფალის აზრაულს. მე თვითონ დაგვიფალოს. ჩვენგან ნაცარია დარჩებოდა. ჩვენ ისი ღირსიცა ვართ რეალობაში ადამიანები, ჩვენ არაფერს ღირსი არ ვართ. ისმის, აფარ როგორ გექცევა და როგორ ამყარებს ჩვენთან ურთიერთობას უფალი? სიყვარული. ისმის, უსამართლო მოპყრობა ნიშნავს, რომ ჩვენ უფალი გვთავაზობს
სიყვარულის ურთიერთობას. თავად სიყვარული არის, იქ არა ეს ანგარიშტორება, იქ არა ეს შემართალი ხა, შენ ტყუანი. თავარი ლოცვა აი ეს არის, ეგ ამოუჩვენ რა არის. ანუ იქ არ განებოდა შენ მართალი ხარ, ტყუანი ხარ, სულ არა ინტერესებს უფალს, ვინ არის ჩხუბში, დავაში, თუ რაღაც სიტუაციებში მართალი თუ ტყუანი. მიუტევე, აი როგორც მიუტევებ, მეც ისე მოგიტევებ ეს შეგვიწყება. ანუ აქ არ არის სამართლიანობაზე და იურისპუდენცია არ არის ურთიერთობა შემოსული. უფალი ჩვენ თავაზობს სიყვარულით ურთიერთობას. აი ამ არეალს თავაზობს, რომელიც უსაზღროა, ეს გესმით? არ გვეუბნება რომ შენ ამდენი დააშავე, მე ამდენს მოგაგებ. არ არის ესე. შენ თუ მიუტევებ, მე ყველაფერს მოგიტევებ. შენი გული თუ ახსილი იქნება ამ უნარით და ამ უნარს თუ განავითარებ, გვეუბნება უფალი, ანუ მიტევებას, მნიშვნელობა არ აქვს ვინ არის დამნაშავე, ამას კიდე ხას უსვამ. თუ ამ უნარს განავითარებ, აი ამ უნარის ხარისხ თუ განავითარებ ადამიანი, მე შენ გპირდები, რომ მე შენ გაპატიებ ყველაფერს. აქედან გამომდინარე, ის თუ კი უფალი ეს გვექცევა ადამიანებს, ჩვენც მიუხედავად იმისა, რომ სხვა ადამიანები თუნდაც უსამართლოდ გვექცევიან ჩვენ, ჩვენც აი ეს უფლის მოქმედება ადამიანებზე უნდა გავიხსენოთ და ჩვენ იგივეთი არ უნდა უპასუხოთ ადამიანებს. უსამართლოდ გვექცევიან, ჩვენც უსამართლოდ არ უნდა მოვექცეთ მათ. ან სამაგიერო არ უნდა გადავხოთ, მაშინ მითი განსხვავდებით იმ ადამიანებისგან, ჩვენც ზუსტად იმგვარივე ადამიანები ვართ. და ჩვენ ქრისტიანები კიდე როგორც უფალი გვქონდა მითი განსხვავდებით სხვა ადამიანებისგან, წარმართებისგან, ფარისევლებისგან, რითი ვართ მეტი ქრისტიანები ვართ? აი ამითა ვართ მეტი, რომ ჩვენ უსამართლობაზე, უსიყვარულობაზე უნდა შეგვეძლოს. ეს კარგი სურვილია, უნდა შეგვეძლოს სწორედ სიყვარულით. მინიმუმ როგორ უნდა შევძლოთ? როდესაც არის თანამედროვე ადამიანი, შინაგანი სამყარო, გაეგოისტებული, გაამბარტავნებული და ეს აგრესია, ნუ ძალიან ისეთი თვალსაჩინო არის. ძალიან ხული არის, უბრალოდ ერთი ამაცაც დავაბანდეთ, რომ ეს შეძლება, ეს ძალიან კარგი კითხვა არის, უნდა შევძლოთ. ეს არ ნიშნავს, რომ აი თქვა მე უცებ რაღაცას ხას ეძებ და რაღაცა გული ამჩუყდება რაღაცა და რაღაცა მათხოვარს ხუთეც ჩავგდებ და აი რაღაც ფედინერების ეს არის. თვითონ ვალი მოვიხადე. ხო, ეს აი ესეთი ამგვარი გული ჩაჩუყებებს და დავლოდებით, არა, შეიძლება არც არათუ არ მოხდეს. უნდა შეგვეძლოს, ნიშნავს, ეს არის ბრძოლა, თავის იძულება. სიყვარულეს არა ეს რაღაც შენ გონია, ეს ნება არის, მოდი ეს უცებ რაღაცა ემოცია მოვარდა და აგვიშხოლდება გული. არა, სიყვარულის გამომუშავება, ხო, სიყვარულის შრომა ჭირდება, პროცესია, მაგრამ ამას ჭირდება ძალისხმევა. იმიტომ რომ ეს ჩვენ კიდევ ვართ ეგოისტები, ესმის. ამის დიდი ყურკედელის დაנגრევა ჭირდება, დიდი ძალისხმევა და ამას ჭირდება მეთოდური შრომა, ძალა, აი ძალა უნდა დაატანო საკუთარ თავს, რომ იგივეთი არ უპასუხო მეორე ადამიანს, თუ ცუდი გაეკეთა. ძალის და თორეს სურვილი რომ მოგივიდეს უცებ გულშიო, ხო, მერთმა გაპატიოს და მეც გაპა, ესე არ ხდება, სამწუხაროდ არ ხდება, თორე რა პრობლემა არის, ხო? თან ემოციებს არ უნდა ვენ და მასაც საქმე. იმიტომ ემოციებს არის ყველაზე კაფიო და ცუდი გამოვლენა ჩვენ დაცემული გუნებისა. არ უნდა ვენ და ემოცი არც კარგს და არც ცუდ ემოციას. ამიტომაც აქ არის სიყვარული ძოცი ლაბარაკი არის და ამის ესე ვთქვათ ჩვენი გულის და სულის ვარჯიში, ხო, ესე ვთქვათ ასკეზა, ვარჯიში არის, ხომ არ დალია სული? ეს ვარჯიშია, ეს არის ძალისხმევის მქონე, უდიდესი ენერგიის ესე ვთქვათ დახარჯვის ფასად ჩვენ შეიძლება რაღაცა ვისწავლოთ. რაც ჩვენ გვეზარება ხშირად და ეს არის ფული, თორე ის ემოცია, ჩვენ ვიცხეთ ყველა გვიყვარს, მაგრამ ეს ემოცია, მაგრამ საქმით შევჭამოთ ეს ადამიანს. დიახ, აი შეჭმა ახსენეთ მამაო და აი ბოლო დროს თქვათ განსაკუთრებით ისმის ხოლმე ამაზე საუბარი ჩვენ საზოგადოებაში, რაღაც ბევრი პრობლემაა, რის გამოც სხვადასხვა ადამიანები თქვა, სხვადასხვა სოციალური ჯგუფები საუბრობენ, არის კრიტიკა ამის, ერთ-ერთი ყველაზე ალბათ თვალსაჩინო გამოხატულების არეალი არის სოციალური ქსელი, თუ გადავხედავთ, ნუ მიხვდებით იქ რა ხდება და თითქოს რაღაცა პრობლემებს რაც საერთო გჭირს უნდა ვაგვარებდეთ სხვაგვარად და გადავდივართ ერთმანეთის ლანძღვაზე, კრიტიკაზე და აი სწორედ ის კრიტიკა რომელიც ხშირად ისმის ხოლმე სხვადასხვა ჯგუფების მიმართ, ისმის სწორედ ქრისტიანებისადმი, რომ აი თქვენი ეკლესია, აი თქვენი მორწმუნეები, რომ იქადნით, რომ სავსეა ტაძრები მრევლით, სწორედ ეს მრევლია, რომელმაც შეიძლება ხვალ გადაგიაროს ზედ ბოდიქცეს. ესეც არის თუ არა სწორედ აი ამ სულიერი ერთობის კრიზისი, რასაც თავის თავში, თავისი დიდი არსით ქრისტიანობა ქადაგებს და ჩვენ ხშირად ვაშავებთ თუ არა, რომ
საუბრობთ იმ გრძნობაზე, რომელიც თავად არ განგვიცდია და გვინდა რომ სხვას ვასწავლოთ, სხვას უკადაგოთ, სხვას მოუწოდოთ და ამ დროს ჩვენთვის ეს უცხო ხილია, ასე ვთქვათ. კი, ეს არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თუ ადამიანს ერთი ადამიანი რეალურად უყვარს თავის ცხოვრებაში, თავის გულში, ერთი რეალურად ასას ქვია. მნიშვნელობა რა ქვია? მას პოტენცია აქვს, რომ ყველა შეიყვაროს. პოტენცია აქვს, შეიძლება ეს ვერ განახორციელოს თავის ცხოვრებაში და მიწაზე, მაგრამ პოტენცია აქვს. და მივიქით, თუ ადამიანს რეალურად ერთი ადამიანის ძულს, ერთი ადამიანის მაინც, მას არავინ არ უყვარს რეალობაში. ხოლო რაც შეეხება ქრისტიანების ესეთ ასე ვთქვათ აქტიობას სოციალურ და არამედ სოციალურ ქსელში, მე შევინდა ასე თქვა, რომ ეკლესია, ანუ ქრისტიანთა საკრებულო არ არის ეს იდეალური ადამიანთა საკრებულო. ეს არ არის უკვე წმინდანთა საკრებულო, არამედ ვისაც სიწმინდე სურს, ვისაც გადარჩენა სურს, არ არის ეს გადარჩენის საკრებულო, ხომ მართალია რა. სავადყოფოში ჩვენ რომ ჯანმრთელები ვეძებოთ, ვერ ვნახავთ, ხომ მართალია. ეკლესია სწორედ არის ავადყოფთა. დიახ, თვითონ უფალი ამბობს ის რომ მაშვალი და ტვირთმძიმე. დიახ. აქედან გამომდინა, როცა ვინც ამბობს რომ აი თქვენი ქრისტიანობა ეს არის. დიახ, ეს არის. ჩვენ მე ხა ყოველს არ ვეხებ ხარდი და ყოველს ხლა, მაგრამ ზოგადად ხო? ადამიანები ქრისტიანების აპოლოგიას ვეწევი ხო? ქრისტიანები ჩვენ რა, ვართ ავადყოფები. ჩვენ თან როგორ ავადყოფები, ვინც ვაცნობიერებ ჩვენს მდგომარეობას, ვიცით სულად და კურნალი ჭირდება, ხსნელი ჭირდება. ამის გაცნობიერების, ამის გაცნობიერება, გაცნობიერება, ეს გაცნობიერება გვაქვს ყველა ქრისტიანს. ყოველ შემთხვევაში, ქრისტიანი თუ ქვია, ესე არის. ესე უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, ხო? ხოლო ის ადამიანი, ვინც თვლის, რომ მას კურნალი არ ჭირდება, ის რა თქმა უნდა ზანძინათაც არის. მაგრამ ამას ვერაცნობიერებს. ამიტომ როცა გვეუბნებიან, აი ეს არის თქვენი ეკლესიური ცხოვრება, ეს არის თქვენი ქრისტიანი. ნახე, ეკლესიაში დადის და როგორ იქცევა. მე ესე პასუხო ხომ. თქვენ წარმოგიდგენთ რომ არია როს ეკლესიაში მაშინ როგორ მოიქცევა მეთქი? თუ კი ესე იქცევა. უარსად მოიქცევა მეთქი? ანუ ეს კურნალობას გადის უკვე ჯერ არ დათარიღდა ეს ბიზნეს რეაბილიტაცია. ეს ხუმრობით ხადია, მაგრამ რეალობაში მართლაც ესე არის. ჩვენ იდეალურები არ ვართ. ეკლესია რა ის იდეალური ადამიანის საკრებულო არ არის. ვისაც გონია და წარმოგიდგენა აქვს ის წარმოგიდგენა დამსხვეული უდიდი ხანია რომ გონი. ხო? არ არის იდეალური ადამიანის საკრებულო, ვისაც სურს რომ მიემსგავსონ ქრისტეს, აი იმაც საკრებულო არის. ამიტომ ცხადია, იდეალური ქრისტიანი ვერ იარსებებს, მე თავში თუ გავხსენეთ, იდეალური ქრისტიანი არ არსებობს. შეიძლება იყოს იდეალური კიდე ვიძახი, იეჰოვას მოწმე, მუსლიმი, მაგრამ იდეალური ქრისტიანი მართლმადებელი არ არსებობს. არ არსებობს. ეს მუდმივი ბრძოლის, მუდმივი თვითკონტროლის, მუდმივი საკუთარ ვნებებთან ბრძოლის, საკუთარი თავის ნგრევის პროცესში მყოფი ადამიანი და როგორ შეიძლება ეს ადამიანი იყოს იდეალური? შეულებელია. ძალიან დიდი მადლობა მამო, როგორც დასაწყისში აღვნიშნეთ, არის ძალიან ვრცელი თემა და ბუნებრივია ვერ მოვახერხებთ რომ ამოვწუროთ. ამიტომ დღეს აქ გავჩერდეთ. დიდი მადლობა, შევახსენებთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა საბურთალოს პანთეონზე მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან მათეშვილი.